საქართველოში დანაშაულის რაოდენობა მკვეთრად იკლო. Ეს არის მთავარი დასკვნა, რომელსაც ექსპერტები დანაშაულისა და უსაფრთხოების კვლევის შედეგებზე დაყრდნობით აკეთებენ. Ამ წუთებში იუსტიციის სამინისტრო სწორედ ამ შედეგების პრეზენტაციას მართავს. კურიერის ჟურნალისტი თამარ ბაღაშვილი წინასწარ გაეცნო საბოლოო მონაცემებს და ახლა კონკრეტულად გვეტყვის თუ როგორი კრიმინოგენული ვითარებაა საქართველოში. Დანაშაულისა და უსაფრთხოების კვლევის შედეგების პრეზენტაცია ქორთიარდ მარიაში სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. Მას ესწრებია როგორც დიპლომატიური კორპუსის, ასევე სამოქალაქო საზოგადოების და სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები. Ამ პრეზენტაციაში მონაწილეობის მისაღებად საქართველოში საგანგებოდ ჩამოვიდა კრიმინოლოგიის დოქტორი, კილბურგის საერთაშორისო ვიქტიმოლოგიის ინსტიტუტის პროფესორი დოქტორი იან ვან დაიკი, რომელმაც პირადად მიიღო მონაწილეობა როგორც კითხვის შედგენაში, ასევე მონაცემების დამუშავებაში. Რაც შეეხება შედეგებს, ეს შედეგები არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოში უსაფრთხოების დონის მაჩვენებელი, არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ასევე ამ შედეგების მიხედვით ცნობილი ხდება, რომ დანაშაულის დონემ საქართველოში მკვეთრად დაიგლო. Მაგალითისთვის წარმოგიდგენთ რამდენიმე შეკითხვას, რომელიც დაისვა ამ გამოკითხვის ფარგლებში და გეტყვით იმასაც, რომ 3000 რესპონდენტია გამოკითხული მთელი საქართველოს მასშტაბით. Მაგალითად, პირველი შეკითხვა ასეთია: ვიქტიმიზაციის მაჩვენებელი 92-96 წლებთან შედარებით და აქ აღებულია რამდენიმე კონკრეტული დანაშაული, რომელიც ამ წლებში ძალიან გავრცელებული იყო საქართველოში. ავტომობილის ქურდობა 92 წელს შეადგენდა 6.3%, 96-ში 3.3%, ხოლო 2010-2011 წელში ამ დანაშაულის დონემ ჯერ 0.2%-ამდე, შემდეგ კი 0-ამდე დაიკლო. ქურდობა ბინაში შეღწევით 92 წელს ეს იყო 2.5%, 96 წელს 3.6%, 2010 და 2011 წლებში კი 0.5%. ძარცვა ყაჩაღობა 92 წელი 1.8%, 1996 წელი 2.5%, 2010 და 2011 წლებში ამ დანაშაულის მაჩვენებელი 0.2%-ამდე შემცირდა. ასევე საინტერესოა ვიქტიმიზაციის მაჩვენებელი საქართველოში სხვა ევროპულ ქვეყნებთან შედარებით და აქაც არის საკმაოდ წარმატებული შედეგები. მაგალითად, საქართველოში ავტომობილის ქურდობა შეადგენს 0.4%, მინაში შეღწევა და ქურდობა 2.2%, ძარცვა ყაჩაღობა 0.4%. გერმანიაში კი იგივე დანაშაულების მაჩვენებელი ასეთია: ავტომობილების ქურდობა 2%, ქურდობა ბინაში შეღწევით 3.5%, ძარცვა ყაჩაღობა 1.8%. იაპონიაში, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე ნაკლებად კრიმინოგენულ ქვეყნად ითვლება, ავტომობილის ქურდობა შეადგენს 0.5%, ყაჩაღობა და ქურდობა ბინაში შეღწევით 3.6%, ძარცვა ყაჩაღობა 0.4%. შვედეთის მაჩვენებლები: ავტომობილის ქურდობა 4.5%, ქურდობა ბინაში შეღწევით 4%, ძარცვა ყაჩაღობა 2.7%. აქ დასმულია ძალიან ბევრი შეკითხვა, ძალიან ბევრ შეკითხვაზე მოუწიათ პასუხის გაცემა იმისთვის, რომ გარკვეულიყო თუ როგორია უსაფრთხოების მაჩვენებელი ქვეყანაში, მაგრამ არის კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც ასევე განსაზღვრავს საქართველოს და ევროპული ქვეყნების მაჩვენებლებს. მაგალითად, ევროპაში დედაქალაქში მაჩვენებელი ქურდობის, ყაჩაღობის და სხვადასხვა დანაშაულის არის 21.7%, მთლიანად ქვეყნებში 15.8%. რაც შეეხება საქართველოს, აქაც დედაქალაქში უფრო მეტია დანაშაულის მაჩვენებლები, მაგრამ ის შეადგენს სულ 3%. რაც შეეხება ქვეყანას, აქ არის 1.6%. სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით ევროკავშირის წარმომადგენელმა დღეს პრეზენტაციის დაწყებისთანავე განაცხადა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ციფრები, რადგან ეს ციფრები არ ეყრდნობა მხოლოდ სახელმწიფოს მიერ მოწოდებულ სტატისტიკას და ეს არის კონკრეტული ადამიანების გამოკითხვის შედეგი. Georgia and particularly also Tbilisi. საქართველო, თბილისი ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ადგილია. გასულ წელთან შედარებით კი დანაშაული კიდევ უფრო შემცირდა. ჩვენი კვლევის შედეგად ასეთი დასკვნები გავაკეთეთ და დღეს სწორედ ამ საკითხის პრეზენტაციაზე წარვადგენთ. რაც შეეხება შეფასებებს, ამ მაჩვენებლების სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის იმ რეფორმების შედეგი, რომელიც ქვეყანაში ტარდება, ის რომ საქართველოს მიენიჭა ევროპაში ყველაზე უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი, ნიშნავს სწორედ იმას, რომ ამ ქვეყანაში არის უსაფრთხო როგორც ტურისტების ჩამოსვლა, ასევე ბიზნესის კეთება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის იმიჯისთვის და ეს ყველაფერი არის იმის შედეგი, რომ ქვეყანაში რეფორმები სწორად მიმდინარეობს.
ჩარშან გაეროს სოფლიო კვლევამას და ადასტურა რომ სოფლიოში საქართველოს პოლიცია არის ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად კორუმპირებული და ასე ვთქვათ დობის ხარისხი მაღალი. Მაგრამ ჩემთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია ის რომ ადამიანები რომელსაც შეხება ქონდათ რეალური პოლიციასთან. Არა უბრალოდ მაყურებლები კი არ არიან და მოსწონთ პატრული რო ხშირად ჩანს ქუჩაში და შემდეგ. Ან ადამიანები რომელსაც განიცადეს რაღაცა პრობლემა, რაღაცა შემთხვევა და მოწმეები აღმოჩნდნენ და პირდაპირ შეხებაში მოვიდნენ პოლიციას და ისინი აფასებენ დადებითად პოლიციის მუშაობას. Ამ სოფლიოში ჩვენ გვისწრებს მხოლოდ ფინეთი და ამერიკა, როგორც აღმოჩნდა და ისიც მხოლოდ 1-2%, რაც ჩემთვის პირადად ძალიან გასახარი ტენდენცია და უკვე ვიცი რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. Მაგალითად ავტომანქანის ქურდობის ფაქტი ხდება 3-ჯერ უფრო ნაკლებად ვიდრე დიდ ბრიტანეთში. ძარცვის და ყაჩაღობის ფაქტები 4-ჯერ ნაკლებად ვიდრე შვედეთში. Ქურდობა ბინაში შეხწევით ხდება 4-ჯერ უფრო ნაკლებად ვიდრე დანიაში და 2-ჯერ უფრო ნაკლებად ხდება ავტოსატრანსპორტო საშუალების ნაწილების ქურდობა ვიდრე ნიდერლანდების სამეფოში. ასე რომ ყველა ალბათ ხედავთ რომ მოსახლეობის განცდა არის ძალიან პოზიტიური, მოსახლეობა თავს უნდა უსაფრთხოთ და ჩვენ თვლით რომ ეს დინამიკა იქნება შენარჩუნებული წლების განმავლობაში და შეგვაძლებინებს საბოლოოდ მინიმუმამდე დავიყვანოთ დანაშაული საქართველოში. Შაულისა და უსაფრთხოების კვლევის კითხვაზე უცხოელ ექსპერტებთან ერთად მუშაობდა ასევე იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტი და საზოგადოებრივი აზრის კვლევის ცენტრი გორბი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირისპირ გამოკითხვის მეთოდით ამ კვლევაში მონაწილეობა 3000-მა რესპონდენტმა მთელი საქართველოს მასშტაბით მიიღო.